მოგესალმებით. როგორც იცით, ჩვენ წელიწადში 8-ჯერ გვაქვს მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის სხდომა. ყოველი მეორე სხდომის შემდეგ ჩვენ გვაქვს ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მიერ პრესკონფერენცია და ასევე ერთი კვირის შემდეგ ჩვენ ვაქვეყნებთ მონეტარული პოლიტიკის ანგარიშს და შემდეგ გვაქვს თქვენთან ერთად ამ ანგარიშის ძირითადი საკითხების განხილვა და დღეს ცოტა ხანში გამოქვეყნება მონეტარული პოლიტიკის ანგარიში. შევეცდები მიმოვიხილო ძირითადი საკითხები, რაც ამ ანგარიში არის და უპასუხო თქვენ კითხვებს. როგორც იცით, ეროვნული ბანკის ძირითადი მიზანი არის ფასების სტაბილურობა, რაც ნიშნავს, რომ ქვეყანაში ჰქონდეს დაბალი და სტაბილური ინფლაცია, რაც თავისთავად არის მაკროეკონომიკური სტაბილურობისათვის აუცილებელი პირობა, რაც თავისთავად არის აუცილებელი მაღალი და მდგრადი გრძელვადიანი ეკონომიკური ზრდისათვის, რაც ნიშნავს, რომ დაბალ გრძელვადიან საპროცენტო განაკვეთებს და მაღალ დასაქმებას. ჩვენი მიზნობრივი მაჩვენებელი არის 3%, რაც ნიშნავს, რომ თუ ჩვენ ვხედავთ, რომ ინფლაცია მომავალში იქნება 3%-ზე მეტი, ჩვენ ვამკაცრებთ მონეტარულ პოლიტიკას. თუ არის 3%, მოსაოდნელია რომ იყოს 3%-ზე ნაკლები, ეს გვაძლევს საშუალებას, რომ ჩვენ შევარგილოთ მონეტარული პოლიტიკა და ამითი მივცეთ სტიმული ეკონომიკურ ზრდას. 3% არ ნიშნავს, რომ ინფლაცია იქნება მუდმივად 3%-ზე, იმიტომ რომ იცით, ეკონომიკაში არის მუდმივად შოკები, რაც იწვევს ინფლაციის მაჩვენებლის გადახრას, მაგრამ ჩვენი მიზანი არის, რომ ინფლაცია დავაბრუნოთ 3%-იან მაჩვენებელთან. ძირითადი ინსტრუმენტი არის მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი, რომელიც არის მოკლევადიანი საპროცენტო განაკვეთი, რომელიც შემდგომ უკვე გადაეცემა გაცვლით კურსს, გადაეცემა საკრედიტო აქტივობას, გადაეცემა ფულად ბაზარს და საბოლოო ჯამში ახდენს გავლენას ერთობლივ მოთხოვნაზე და ფასების დონეზე. ანუ მონეტარული პოლიტიკა კიდევ ერთხელ არის ერთობლივ მოთხოვნაზე გავლენის მქონე ინსტრუმენტი. რაც შეეხება ჩვენ განახლებულ პროგნოზს, იცით რომ მიმდინარე ინფლაცია არის 6.4%. ჩვენ მოველით რომ ინფლაცია მცირედ გაიზრდება წლის ბოლომდე და შემდგომ მომავალი წლის პირველი კვარტლიდან მას ექნება მკვეთრად შემცირების დინამიკა. ეს არის საუბარი წლიურ ინფლაციაზე. ანუ 2020 წლის მეორე ნახევარში ინფლაცია მიზნობრივზე ქვევით იქნება და შემდგომ პერიოდში ქვევიდან მიუახლოვდება მიზნობრივ 3%-იან მაჩვენებელს. ეს არის ინფლაციის პროგნოზი, რომელიც ეყრდნობა დღეს ჩვენთ არსებულ მონაცემებს. რაც შეეხება თვითონ ინფლაციაზე მოქმედ ძირითად ფაქტორებს, მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ გავსაზღვრავთ რა არის მოთხოვნიდან მომდინარე ფაქტორები და ასევე ერთჯერადი ფაქტორები. იმიტომ რომ ჩვენ ერთჯერად, რომელსაც მიწოდების ხარის ფაქტორი არის, თუ მასზე მოვახდინეთ მონეტარული პოლიტიკის რეაგირება, ეს გამოიწვევს ზედმეტ დანაკლის ეკონომიკურ ზრდაში და ასევე გამოიწვევს იმას, რომ მომავალ პერიოდში გვექნება დეფლაცია. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ გავსაზღვროთ ერთჯერადი და გრძელვადიანი ფაქტორები. ამისათვის თქვენ გახსოვთ, რომ 2017 წელი იყო მკვეთრად გამოხატული, როდესაც ჩვენ მქონდა აქციზების ზრდა სიგარეტზე და თამბაქოზე, რომელსაც მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა მაშინ ინფლაციაზე და ჩვენ ვამბობთ, რომ ეს ერთჯერადი ფაქტორი იყო და მასზე არ ვახდენდით რეაგირებას, რაც გამოჩნდა კიდევაც 2018 წელს, როცა ჩვენ მქონდა დაბალი ინფლაცია. წელს არის უფრო განსხვავებული სურათი გვაქვს, როგორც ერთჯერადი ფაქტორები, ასევე სხვა ფაქტორები, რომლებიც მოდის გაცვლითი კურსიდან, ანუ გაუფასურებული გაცვლითი კურსი ახდენს გავლენას ფასების დინამიკაზე, რაც იწვევს უკვე ინფლაციურ ფაქტორებს, რაზეც ჩვენ ვახდენთ რეაგირებას. რომ დავყოთ სხვადასხვა პროდუქტების მიხედვით, სურსათის წვლილი არის საკმაოდ მაღალი, 6.4%-ში მისი წვლილი არის 3.3%, თამბაქოზე აქციზის ზრდა არის დაახლოებით 0.9%. ანუ დანარჩენი არის სხვა ფაქტორები, თუმცა კიდევ ერთხელ დავნიშნო, რომ ჩვენი ძირითადი ინფლაციაზე მოქმედი ფაქტორი ამ ეტაპზე არის გაცვლითი კურსი, ზაფხულის შემდგომ
გაუფასურებულმა გაცვლითმა კურსმა გავლენა იქონია ინფლაციაზე, რამაც თავის მხრივ შექმნა ინფლაციური მოლოდინები, რაზეც ჩვენ ვახდენთ რეაგირებას მონეტარული პოლიტიკის განაკვეთის ცვლილებით. იცით რომ სექტემბერში ჩვენ გქონდა ორი შეხვედრა, როდესაც თითო შეხვედრაზე ჩვენ 0.5% პუნქტით ავწიეთ მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი და 23 ოქტომბერს ჩვენ გქონდა ერთი კვირის წინ გქონდა მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის ხმობა, როდესაც 1% პუნქტით გავამკაცეთ მონეტარული პოლიტიკა. ჩვენი შეფასებით ეს ამ ეტაპზე არის საკმარისი, თუმცა ჩვენ თუ დავინახავთ რომ ინფლაციაზე მოქმედი ფაქტორები შენარჩუნა შემდგომ პერიოდში, შემდეგი მონეტარული პოლიტიკის ხმობა ჩვენ გვაქვს 11 დეკემბერს და შესაბამისად საჭიროების შემთხვევაში კვლავ გავამკაცებთ მონეტარულ პოლიტიკას ან დეკემბერში ან მომავალში, სანამ ინფლაციაზე მოქმედი ფაქტორები არ აღმოიფხრება და ამ შემთხვევაში ეს არის გაცვლითი კურსიდან მომდინარე ზეწოლა. Რო შევხედოთ მთლიან ინფლაციას და ასევე საბაზო ინფლაციას, საბაზო ინფლაცია ამ შემთხვევაში არის ინფლაცია სურსათის, ენერგომატერიალებისა და თაბაქოს გარეშე. ხედავთ რომ საბაზო ინფლაციასაც აქვს ზრდის ტენდენცია ბოლო პერიოდში, თუმცა მისი მაჩვენებელი არის მიზნობრივთან ახლოს, რაც იმას ნიშნავს, რომ ინფლაციის ზრდა არსებული და შეიძლება ინერციით შემდგომ თვეებში არის დროებითი თუ მასზე მოქმედი ძირითადი ფაქტორი, რაც კიდევ ერთხელ ვამბობთ, არის რომ გაცვლითი კურსიდან მომდინარე აღმოიფხრება. მაშინ ინფლაციის გრძელვადიანი ფაქტორები, რომელსაც ჩვენ როგორც წესი ინფლაციის გრძელვადიანი ფაქტორები ეს არის მოთხოვნის მხრიდან მომდინარე წნეხი არ გვაქვს მხოლოდ გაცვლითი კურსიდან მომდინარე წნეხი ამჟამად ინფლაციაზე. შესაბამისად არის ჩვენი პოლიტიკის რეაგირება, რაც ნიშნავს რომ სწრაფად გამკაცრება მონეტარული პოლიტიკის, რადგან გაცვლით კურსს უფრო სწრაფი რეაგირება აქვს და უფრო სწრაფი რეაქცია აქვს ვიდრე სხვა ფაქტორებს. მონეტარული პოლიტიკის გამკაცრება, შემდგომ გარკვეული პერიოდი შენარჩუნება და შემდეგ უკვე საშუალება გვაქვს, რომ ჩვენ კვლავ შევარბილოთ მონეტარული პოლიტიკა და ეტაპობრივად დაუბრუნდეთ პოლიტიკის განაკვეთის ნეიტრალურ დონეს, რომელიც არის დაახლოებით 6%. ანუ კიდევ ერთხელ ვთქვა, დღევანდელი გადმოსახედიდან დღეს არსებული მონაცემების საფუძველზე არის ასეთი მონეტარული პოლიტიკის დინამიკა მოსალოდნელი, მაგრამ ეს არ არის, თქვა, ჩვენი შეპირება, ან ეს არის დღეს ჩვენ როგორ ხედავთ მომავალში მონეტარული პოლიტიკის ცვლილებას. მაგრამ ჩვენ თუ დავინახეთ, რომ ის ფაქტორები, რომელიც ინფლაციაზე ახდენს გავლენას, არ აღმოიფხრა, მაშინ ჩვენ ბუნებრივია კვლავ გავაგრძელებთ მონეტარული პოლიტიკის გამკაცრებას. ან თუ დავინახეთ, რომ ამ ფაქტორების ამოფრა სწრაფად მოხდა, მაშინ ჩვენ შეგვიძლია უფრო სწრაფად დავიწყოთ მონეტარული პოლიტიკის შერბილება. ანუ ის არის, რომ დღეს როგორ ხედავთ მონეტარული პოლიტიკის განვითარებას მომავალში დღევანდელი ინფორმაციის საფუძველზე. ასევე გვაქვს ალტერნატიული სცენარი. ამ შემთხვევაში ჩვენ თუ დავუშვებთ, რომ პირდაპირ უცხოური ინვესტიციები უფრო ნაკლები არის ვიდრე ჩვენ გონია, ან მიმდინარე პერიოდში ან მომავალში, იმიტომ რომ პირდაპირ უცხოურ ინვესტიციებზე ჩვენ ინფორმაცია გვაქვს 3 თვის შემდგომ. ასევე თუ დავინახავთ, რომ მოლოდინების გამო დეპოზიტების დოლარიზაცია უფრო სწრაფად იზრდება, ეს მოგცემს, რომ საბაზოსთან შედარებით გვექნება უფრო დაბალი ეკონომიკური ზრდა ინვესტიციების შემცირების გამო, მაგრამ ასევე გვექნება ზეწოლა კურსზე და ამ შემთხვევაში ამის შედეგი იქნება უფრო მაღალი ინფლაცია, მოსალოდნელი და შესაბამისად მონეტარული პოლიტიკის რეაგირება იქნება უფრო მეტად გამკაცრება და ზრდა, რომელსაც ჩვენ საბაზო სცენარში მოველით, რომ 2019-2020 წლებში იქნება 4,5%, ამ სცენარის განვითარების შემთხვევაში იქნება დაახლოებით 4%. ანუ ეს არის ალტერნატიული სცენარი, რომელსაც თქვენ იცით, რომ ჩვენ ყოველი მონეტარული პოლიტიკის ანგარიში გვაქვს 1 ან 2 ალტერნატიული სცენარი. შემდგომ ჩვენ ვაფასებთ ასევე
თუ ალტერნატიული სცენარით გავითარდა ეკონომიკა და ჩვენ არ ვავკაცებთ მონეტარულ პოლიტიკას, მაშინ რა არის ეკონომიკის დანაკარგი? ან ჩვენ თუ ვავკაცებთ მონეტარულ პოლიტიკას ალტერნატიული სცენარის შესაბამისად, მაგრამ ეკონომიკა ვითარდება საბაზო სცენარით, მაშინ რა არის დანაკარგი? ესეც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ინფორმაცია არის, როდესაც ჩვენ მონეტარული პოლიტიკის გამკაცრებაზე, შენარჩუნებაზე თუ შერბილებაზე ვსაუბრობთ. თუ არის აქამდე შეკითხვები? შეკითხვა მაქვს, თქვენ ახსენეთ ალტერნატიულ სცენარში აქვს მნიშვნელოვანი წილი FDI-ის და ჩვენ ხედავთ, რომ წელს შემცირებულია და თუ არ დაიწყოს ხულის ინფრასტრუქტურული პროექტები, ის დონე არ გვექნება, ცალსახად, რაც გქონდა წინა წლებში დაახლოებით მეშეკი 10% იყო ხოლმე, წელს არის შემცირებული დაახლოებით 6%-მდე და მოსალოდნელია, რომ ეს დონე შენარჩუნდეს, თუ დამატებით აი მაგალითად ხა ანაკლიაც არ დაიწყო და ასე შემდეგ, ანუ ცალსახად ხო არ ნიშნავს, რომ ალტერნატიული სცენარი უკვე საბაზო სცენარია, რადგანაც წინა წლებთან შედარებით ანუ საბაზო სცენარში ჩვენ გათვალისწინებული გვაქვს ის დინამიკა, რომელიც ახლა არის, უკვე რაზეც ინფორმაცია გვაქვს, რომელიც არის მეორე კვარტლის ჩათვლით. მაგრამ ჩვენ არ გვაქვს ინფორმაცია რა ხდება მესამე კვარტალში, რა ხდება მეოთხე კვარტალში, რაზეც თქვათ მომავალში გვეწოდინება. ანუ საბაზო სცენარი ითვალისწინებს, რომ მეორე კვარტალში იყო 35%-ით შემცირება პირდაპირ უცხოური ინვესტიციების. მაგრამ ეს პირდაპირ უცხოური ინვესტიციები არის ერთ-ერთი ფაქტორი, ანუ ჩვენ უყურებთ თლიანი ინვესტიციებს, რა თქმა უნდა და არა მხოლოდ პირდაპირ უცხოური ინვესტიციებს. მაგრამ ჩვენ თუ დავინახეთ, რომ მესამე კვარტლის ბოლოს რომ პირდაპირ უცხოური ინვესტიციები არის კიდევ უფრო ნაკლები, ვიდრე მოველოდით და შეიძლება ესე გაგრძელდეს, მაშინ გვექნება უკვე ალტერნატიული სცენარი. ასევე თუ დავინახეთ, რომ შიდა ინვესტიციები რაღაცა მიზეზის გამო დავარდა, ასევეც იგივე თქვა ალტერნატიული სცენარით იქნება პრობლემების განვითარება. რაც შეეხება ისევ რომ გავაგრძელოთ ეკონომიკური ზრდის ფაქტორებით, 2020 წელს ინვესტიციებს მნიშვნელოვანი წვლილი უნდა ქონდეს, მათ შორის არის სახელმწიფო პროექტებიც და მეტნაკლებად დაბალანსებული უნდა იყოს 2020 წელი, როგორც წმინდა ექსპორტით, ასევე მოხმარებით და ასევე ინვესტიციებით. ჩვენი გამკაცრების გამო შესაძლებელია, რომ გარკვეულწილად შემცირდეს მოხმარება, მაგრამ ეს დაკომპენსირდება ფისკალური ხარჯებით და ფისკალური პოლიტიკით. და საბოლოო ჯამში აქედან გამომდინარე ჩვენ 2020 წლისთვის მოველით, რომ ეკონომიკური ზრდა იქნება 4.5%-ის ფარგლებში. რაც შეეხება საგარეო მოთხოვნას, პირველი 9 თვის განმავლობაში ექსპორტი გაიზარდა დაახლოებით 11%-ით და იმპორტი შემცირდა დაახლოებით 3.5%-ით. რაც შეეხება მესამე კვარტალშიც იყო 10.5% ექსპორტის ზრდა და 0.5% იმპორტის შემცირება. აქ მნიშვნელოვანი წვლილი ჰქონდა მანქანების რეექსპორტს. მისი გამოკლებით ექსპორტის ზრდა იყო დაახლოებით 4.5%. რაც შეეხება ტურიზმს, რომელიც ერთ-ერთი ვთქვათ მნიშვნელოვანი კომპონენტი არის, მესამე კვარტალში ჩვენ ჰქონდა 9%-იანი შემცირება ტურიზმიდან მიღებული შემოსავლების. ასევე ივლისი, აგვისტო და სექტემბრის მონაცემები უკვე გამოქვეყნებული არის ჩვენ საიტზე. ივლისში იყო დაახლოებით 9%-იანი ხომ, თუ 10%-იანი შემცირება, დაახლოებით 8%-იანი იყო აგვისტოში და 5%-იანი შემცირება სექტემბერში. ანუ ჩვენ მანამდე გამოქვეყნებული მონაცემებს გადავხედეთ, იყო 13% იყო აგვისტოში და ეს ვარდნა შემცირდა. ასევე პოზიტიური არის, რომ როგორც გადაიხედა არსებული მონაცემები, ასევე შემცირების ტრენდიც იკლებს. უნდა დავალოდოთ ოქტომბრის მონაცემებს, თუმცა ასევე გასათვალისწინებელია, რომ ივლისი, აგვისტო და სექტემბერი ესენი არის თვეები, სადაც ყველაზე მეტი შემოდინება გვაქვს, ამიტომ პროცენტულად აგვისტოში შემცირება უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე თქვათ ოქტომბერში შემცირება. ასევე პოზიტიური დინამიკა არის ტურიზმში იმ კუთხით, რომ ევროპიდან შემოსული ტურისტებიდან მიღებული შემოსავლებმა სექტემბერში პირველად გადააჭარბა რუსეთიდან მიღებულ შემოსავლებს. რუსეთის გარდა, რაც შეეხება
ტურიზმის დინამიკას. პირველ 7 თვეში ჰქონდა 7%-იანი ზრდა, რომელიც შედარებით ნაკლებია ვიდრე წინა წლებში, რაც თავის მხრივ განპირობებული იყო ირანიდან და თურქეთიდან შემოვალი ტურისტების რაოდენობის შემცირებით. მთლიანობაში რო შევხედოთ საგარეო სექტორს და მასზე მოქმედ ფაქტორებს, ყველაზე მნიშვნელოვანი ინდიკატორი არის რეალური ეფექტური გაცვლითი კურსი და ერთწლიან ცვლილებას რო შევხედოთ, ის არის დაახლოებით 13% გაუფასურებული, თუმცა სექტემბერში წინა თვესთან შედარებით 0.3% გამყარება გვაქვს. ანუ რეალური ეფექტური გაცვლითი კურსი უჩვენებს, რომ ჩვენი საგარეო კონკურენტუნარიანობა არის გაუმჯობესებული, თუმცა ახლა მთავარი არის, რომ როცა ამის კორექტირება როგორ მოხდება და ჩვენ არ უნდა დავუშვათ, რომ ეს მოხდეს ინფლაციით, შესაბამისად, როცა რეალური ეფექტური გაცვლითი კურსი დაუბრუნდება ტრენდს, ეს უნდა მოხდეს გაცვლითი კურსის გამყარებით, რაც არის ჩვენი მონეტარული პოლიტიკის ამ შემთხვევაში მიზანი. რო გადავიდეთ შიდა მოთხოვნაზე და სესხების ზრდაზე, მთლიანობაში საკრედიტო აქტივობა თუ ჩვენ არ გამოვიცხავთ გაცვლითი კურსის ეფექტს არის 20%-ზე მეტი, გაცვლითი კურსის ეფექტის გამორიცხვით სექტემბერში იყო დაახლოებით 14.5%, რაც საკმაოდ კარგი მაჩვენებელი არის. ასევე პოზიტიური ტრენდია, რომ იზრდება იურიდიული პირების დაკრედიტება, რომელიც სექტემბერში წლიური ზრდა ჰქონდა 20% და შემცირებული არის ფიზიკური პირების დაკრედიტება. ფიზიკური პირების დაკრედიტება გაიზარდა 10%. დაკრედიტების ტემპი არის შემცირებული, თუმცა გაიზარდა 10%-ით. მათ შორის დაბალი ზრდა აქვს სამხარებლო სესხებს და იპოთეკური სესხები იზრდება დაახლოებით 25%-ით. ანუ მთლიანობაში დაკრედიტების კუთხით გვაქვს პოზიტიური ტენდენცია. რაც შეეხება ლარით და უცხოური ვალუტით გაცემულ სესხებს, გაიზარდა ლარით გაცემული სესხების ტემპი და ეს დაახლოებით 23% იყო სექტემბრისთვის, ხოლო უცხოური ვალუტით გაცემული სესხების ტემპი შენელდა წინა პერიოდთან შედარებით და იყო 8%. საბოლოო ჯამში ეს აისახა დოლარიზაციის შემცირებულ მაჩვენებლებში და სესხების დოლარიზაცია ისტორიულ მინიმუმზე არის და 55% არის. ეს არის ბანკებში, მიკროსაფინანსოებში 5%-ზე არის, 5%-მდე არის შემცირებული. რაც შეეხება დეპოზიტების დოლარიზაციას, ის წლის განმავლობაში დაახლოებით 1.5% პუნქტით არის შემცირებული და 64%-ის ფარგლებში არის. რაც შეეხება ფიზიკური პირების სესხების დოლარიზაციას, მასაც მკვეთრად შემცირების ტენდენცია ჰქონდა და სექტემბრის მონაცემებით 2016 წლის წელთან შედარებით არის დაახლოებით 18% პუნქტით შემცირებული, წლის დასაწყისიდან 6% პუნქტით და ჯამურად დაახლოებით 43%-ს შეადგენს 2019 წლის სექტემბრის მონაცემებით. როგორც აღნიშნეთ, შემდგომი სხდომა გაიმართება 2019 წლის 11 დეკემბერს და ამ დროს ჩვენ გადავხედავთ იმ დროისათვის არსებულ მონაცემებს, შევხედავთ თუ რა დინამიკა ჰქონდა როგორც გაცვლით კურსს, ასევე ერთობლივი მოთხოვნის სხვა კომპონენტებს, საგარეო მოთხოვნას, ინვესტიციებს და შემდგომ მივიღებთ გადაწყვეტილებას. თუ დავინახავთ, რომ არის გამკაცრების გაგრძელების საჭიროება, რა თქმა უნდა, ჩვენ გავაგრძელებთ მონეტარული პოლიტიკის გამკაცრებას. თუ ამის საჭიროება არ იქნება, რა თქმა უნდა, და დღევანდელი გადმოსახედიდან ამის საჭიროება აღარ უნდა იყოს. ჩვენ შევინარჩუნებთ გარკვეული პერიოდის განმავლობაში არსებული მონეტარული პოლიტიკის განაკვეთს და შემდგომ დავიწყებთ მონეტარული პოლიტიკის შერბილებას. სულ ეს იყო, რის თქვაც მინდოდა. ახლა მზად ვარ ვასუხო თქვენ კითხვებს. მაინტერესებს თქვენ საბაზისო სცენარში ეკონომიკური გადაწყვეტილების 2020 წლისთვის. როგორც მახსოვს წინა პროგნოზშიც ასევე ჰქონდათ 4.5% და ეხლა როგორ გაქვთ მონეტარული პოლიტიკის განაკვეთის დაშვება 2020 წელზე 8.5%-ს ინარჩუნებთ საბაზისო სცენარში თუ
გარკვეული პერიოდის შემდეგ არბილებთ და საქამდე არბილებთ ამ საბაზო სცენარში. ესე იგი, აი ეგ ქვევით არის ნაჩვენები საბაზო სცენარში მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი როგორ შეიძლება განვითარდეს თუ მოვლენები საბაზო სცენარით განვითარდა. ანუ გარკვეული პერიოდი ვინარჩუნებთ მეორე კვარტლის ჩათვლამდე, მეორე კვარტლამდე და შემდგომ ვამცირებთ. ეს არის საბაზო სცენარი თუ განვითარდა მოვლენები. თუ ალტერნატიული სცენარით წავედით, მაშინ გარკვეული პერიოდი ვაგრძელებთ მონეტარული პოლიტიკის განკაცრებას და შემდგომ უკვე ახლობით იგივე პერიოდში 2020 წლის მეორე კვარტლიდან ვიწყებთ შემცირებას და ამ შემთხვევაში 2020 წლის ბოლოს 7.5% იქნება მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი. მაგრამ ჯობია ალბათ ამ გრაფიკს შევხედოთ, რაც იმას უსვამს ხაზს, რომ ამ პროგნოზთან არის დაკავშირებული გარკვეული რისკები და ამიტომ ესე ვთქვათ 7.5 და 6.5% მეგონი არ არის კარგი ინდიკატორი, უფრო ჯობია რომ ჩვენ თლიანობაში დინამიკას შევხედოთ და ეს არის რა დინამიკა არის დღევანდელი მონაცემების დაყრდნობით მოსალოდნელი. მაგრამ კიდევ ერთხელ ჩვენ რო შევიკრიბებით დეკემბრის დასაწყისში, იმ დროისათვის რა მონაცემებიც გვექნება, შესაბამისად შეიძლება განსხვავებული სურათი გქონდეს. ახლობითი შეფასებები თუ გაქვთ გაკეთებული მონეტარული პოლიტიკის გამკაცრებას რა გავლენა ექნება ცალკე ინვესტიციებზე და მოხმარებაზე? აი იმ პერიოდში სანამ შერბილებაზე გადახვდით. ზოგადად მონეტარული პოლიტიკის გამკაცრება ნაკლებად ახდენს გავლენას მოკლევადიან სესხებზე, უფრო მეტად ახდენს გრძელვადიან სესხებზე. ამიტომ უფრო მეტად მიზანი აბსოლუტურად გავლენა არის, რომ გრძელვადიანი სესხების გაცემა შემცირდება გარკვეულწილად ეროვნული ვალუტით, შეიძლება გაიზარდოს უცხოური ვალუტით, რაც დამატებით კურსით შეიძლება მოკლევადიანი გავლენა დამატებით იქონდეს ამას გასვლით კურსზე. მაგრამ თლიანობაში ჩვენი მიზანი არის ერთობლივი მოთხოვნის შენელება, რომელიც უფრო მეტად გრძელვადიან სესხებს შეეხება და ნაკლებად მოკლევადიანს. თვითონ რაოდენობრივად შეგვიძლია გითხრათ, რომ ამ გრაფიკზე არის ჩვენ რას მოველი თქვათ ინვესტიციების კუთხით და რას მოველი თქვათ მოხმარების კუთხით და რას მოველით ექსპორტის კუთხით და ეს ყვითელი არის ინვესტიციები. ანუ აქაც ჩვენი მონეტარული პოლიტიკის გადაცემა დამოკიდებული არის სხვანაირად ახდენს გავლენას თქვათ მოკლევადიან სესხზე, საშუალოვადიან სესხზე და გრძელვადიან ინვესტიციებზე. ძალიან გრძელვადიან ინვესტიციაზე ამას გავლენა არ ექნება, იმიტომ რომ თუ ჩვენ თავის დროზე ვამკაცრებთ და თავის დროზე ვარბილებთ, საბოლოო ჯამში ჩვენ მიღებთ ყველაზე მაღალ პოტენციურ გრძელვადიან ეკონომიკურ ზრდას. ამიტომ თუ ვინმე აკეთებს გრძელვადიან ინვესტიციას და ის ხედავს, რომ ეროვნული ბანკის მონეტარული პოლიტიკა არის გამჭვირვალე და მისი გადაწყვეტილებები არის დროული, მან იცის, რომ გრძელვადიან ჩვენ გვექნება მაღალი ზრდა და დაბალი ინფლაცია. შესაბამისად ეს ძალიან გრძელვადიან ინვესტიციებზე გავლენას არ იქონიებს. მოკლევადიან სამოხმარებლო სესხებზე, რომლებიც არის მაღალპროცენტიანი სესხები, ბუნებრივია ამაზეც ნაკლებ გავლენას იქონიებს, იქიდან გამომდინარე, რომ თუ არის თქვათ 23%-იანი სესხი, თუ 24%-იანი იქნება, ამას როგორც წესი დაბალი გავლენა აქვს, მაგრამ საშუალოვადიან სესხებზე აქვს როგორც წესი ყველაზე მეტი გავლენა. თუ ჩვენ მხოლოდ სესხებზე ვლაპარაკობთ, მაგრამ სესხების გარდა არის სხვა არხებიც, მათ შორის გასვლითი კურსის არხი, ასევე მონეტარული პოლიტიკის გამკაცრება იწვევს სესხების თქვათ რაოდენობის შემცირებას, ასევე გავლენას ახდენს დანაზოგებზე, იზრდება მოტივაცია რომ მეტი დანაზოგი მოხდეს მათ შორის დეპოზიტზე, რაც საბოლოო ჯამში ყველაფერი ერთად გავლენას ახდენს ერთობლივ მოთხოვნას. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის მოლოდინები და მოლოდინების არხი, ამიტომაც არის რომ ჩვენ ვცდილობთ რაც შეიძლება გამჭვირვალე ქონდეს მონეტარული პოლიტიკა, ამიტომ არის რომ ვაქვეყნებთ მონეტარული პოლიტიკის განაკვეთის ტრაექტორიასაც მომავალში და ასევე ჩვენ პროგნოზებს ინფლაციაზე და სხვა მაკროეკონომიკურ პარამეტრებზე. რო შევაჯამოთ მონეტარული პოლიტიკა თუ თავის დროზე ხდება გამკაცრება და შერბილება, ეს საბოლოო ჯამში გვაძლევს ყველაზე სტაბილურ და მაღალ გრძელვადიან ეკონომიკურ ზრდას. თუმცა მოკლევადიანად ამას შეიძლება ზოგჯერ შეარბილოს, შეანელოს, ზოგჯერ დააჩქაროს მოკლევადიან ეკონომიკური ზრდა.
ყველაფერი ამის გათვალისწინებით მომავალ წელს ჩვენ ადრე მოველოდით 5% იყო ჩვენი პროგნოზი, ეხლა გვაქვს 4.5%. 2020 წლის აპრილიდან ინფლაცია გამომდინარე იქიდან რომ მაღალი ბაზა გვაქვს წელს უნდა იქნას შემცირებული ამ საბაზო ეფექტის გამო და განსაკუთრებით მეორე ნახევარში ეს გამოჩნდება და დაუახლოვდება იმ მიზნობრივ 3%-იან დონეს და აქედან გამომდინარე რატომ უშვებთ იმ შესაძლებლობას რომ დეკემბერში შეიძლება მონეტარული პოლიტიკის გამკაცრება მოგიწიოთ იმის დაშვებით რომ მონეტარული პოლიტიკის ცვლილებას დაახლოებით 1-6 თვე ესე უხეშად რო ვთქვათ სჭირდება იმისათვის რომ ასახვაყოს სხვა მაკროეკონომიკურ მაჩვენებლებში და ეს რაღაცნაირად ხომ არ გავს იმას 2017 წლის დეკემბერში რომ მოხდა გამკაცრება და 2018 წელს შესაბამისად ინფლაცია მივიღეთ მოლოდინიც იყო რომ საბაზო ეფექტი იყო მაღალი და ამის გამო 2018 წელში ინფლაცია დაბალი იქნებოდა და ფაქტი მივიღეთ ის რომ მართლაც 3%-ზე დაბალი მივიღეთ და აი ამ შესაძლებლობები თუ ეხლა მოგვიწევს რაღაცნაირად გამკაცრება დეკემბერში თქვათ არ ფიქრობთ რომ ინფლაცია 3%-ზე ქვემოდბერად ნაკლები იქნება დიახ, ანუ დღევანდელი პროგნოზითაც ჩვენი ინფლაცია 2020 წლის მეორე ნახევარში 3%-ზე ნაკლები იქნება. თუ მოვლენები განვითარდა იმ საბაზო სცენარით. მაგრამ საბაზო სცენარი უშვებს, რომ ჩვენ უკვე გვაქვს გარკვეული ტრენდი, რომ გაცვლითი კურსი დაუბრუნდება მის გრძელვადიან დინამიკას, ანუ გაცვლითი კურსის გარკვეული გამყარება გვექნება. ამას უშვებს საბაზო სცენარი. ამ შემთხვევაში ჩვენ დამატებითი გამკაცრების საჭიროება არ გვაქვს. და ეს პროგნოზიც არის დაფუძნებული იმ მონეტარული პოლიტიკის დინამიკაზე, რომელიც მე გაჩვენეთ, სადაც ჩანდა რომ ჩვენ დამატებითი გამკაცრების საჭიროება არ გვაქვს. მაგრამ თუ მოვლენები განვითარდა სხვა სცენარით, თუ ჩვენ არ დავინახეთ, რომ კურსს აქვს გამყარების ტენდენცია, შეიძლება რაღაც სხვა მიზეზების გამო, ამ შემთხვევაში ჩვენ გავაგრძელებთ მონეტარული პოლიტიკის გამკაცრებას. მაგრამ საბაზო სცენარში ამის დამატებით საჭიროება არ არის. რაც დასახულია ამ სლაიდზეც, რომ ჩვენ ვინარჩუნებთ მონეტარულ პოლიტიკას და მერე ვარბილებთ. გეთანხმებით, რომ ეს მონეტარული პოლიტიკის გამკაცრება საბოლოო ჯამში იმას იწვევს, რომ 2020 წელს მათ შორის საბაზო ეფექტის გამოც ინფლაცია გვექნება მიზნობრივზე უფრო დაბალი, მაგრამ ჩვენ როის გამკაცრება არ გაგვეხორციელებინა, მაშინ ამ დინამიკით ინფლაცია შეიძლება არც წასულიყო და შეიძლება ინფლაციას გაეგრძელებინა ზრდა და შეუბრუნებაც არ ქონოდა. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომ გაცვლით კურსს არ ქონდეს გრძელვადიანად გაუფასურების ტენდენცია, არის ის, რომ ჩვენ უნდა შევინარჩუნოთ დაბალი ინფლაცია, უფრო დაბალი ინფლაცია, ვიდრე არის ჩვენი სავაჭრო პარტნიორ ქვეყნებთან, რის შედეგადაც ჩვენ გვაქვს გრძელვადიანად კურსის გამყარების ტრენდი. ოღონდ როცა ჩვენ ვსაუბრობთ, შეიძლება ამ დარბაზში არა, მაგრამ როცა ჩვენ ვსაუბრობთ კურსზე, ეს გარკვეულ დაბნეულებას იწვევს ხოლმე, იმიტომ რომ ჩვენ როცა ვსაუბრობთ კურსზე, როგორც ეკონომიკური შინაარსით ლარის კურსზე, ეს არის ლარის ნომინალური ეფექტური კურსი, ანუ ლარის კურსი ჩვენ სავაჭრო პარტნიორი ქვეყნების ვალუტებთან. დოლართან ლარის დინამიკა შეიძლება განსხვავებული იყოს გამომდინარე იქიდან, თუ რა ხდება ჩვენ რეგიონში, არ ხდება თვითონ დოლარის კურსთან დაკავშირებით მსოფლიო ბაზარზე. მაგრამ ჩვენი ნომინალური ეფექტური გაცვლითი კურსის ბოლო, თქვათ, 10 წლიანი დინამიკა რო აიღოთ, მას აქვს გამყარების ტენდენცია. არის გადახრები ხან გამყარების, ხან გაუფასურების მიმართულებით, მაგრამ შემდეგ ის ტრენდს უბრუნდება. ეხლა არის დაახლოებით 12-13%-ით გადახრილი ტრენდიდან, ისიც მოლოდინი გვაქვს, რომ მონეტარული პოლიტიკის რეაგირებით ეს კურსი, ნომინალური ეფექტური გაცვლითი კურსი დაუბრუნდება ტრენდს, რაც თავის გავლენას იქონიებს თავისთავად ინფლაციაზეც. ბუნებრივია ტრენდით იცვლება გამომდინარე იქიდან თუ რა ხდება რეგიონში, რა ხდება სხვადასხვა ვალუტების მიმართ, მაგრამ დღეს არსებული მონაცემების საფუძველზე ჩვენ ვთვლით, რომ მონეტარული პოლიტიკის არსებული გამკაცრება საკმარისია, მაგრამ თუ აღმოჩნდა, რომ ეს არ არის საკმარისი, ჩვენ
დამატებით ღონისძიებებსაც ბუნებრივია გავატარებთ. ვეფხი გიორგაძე საერთაშორისო კვლევისა და პროგნოზირების ცენტრის პრეზიდენტი. მე მაინტერესებს ინფლაციური პროცესები დროში არის გაწერილი, ხო? მაინტერესებს ეროვნულმა ბანკმა ხომ არ დააგვიანა ჩართვა მონეტარული პოლიტიკის გამკაცრება, რადგან ნიშნები უკვე ინფლაციური პროცესების ამოსვლის უკვე სახეზე იყო, თუნდაც გავრილოვის აღამოს შემდეგ, რომ კურსი გაიზარდა. ანუ გაუფასუდან არის კურსი, ხო? ტენდენცია უკვე წამოვიდა იმისი, რომ შესაძლებელი იყო, რადგან იმპორტულ საქონელზე ვართ დამოკიდებული, გაუფასურებული იყო უფრო მეტად და შესაბამისად გადასულიყო ინფლაციური პროცესებში. ხომ არ ჯობდა მაშინ გვემოქმედათ და გაგვიკაცრებინა მონეტარული პოლიტიკა. ხომ არ დავაგვიანეთ? კი ბატონო, კარგი შეკითხვა არის. ამაზე ნაწილობრივ ეს გრაფიკიც უჩვენებს, რომ ანუ საუბარია, რომ ჩვენ ქონდა შეხვედრა ივლისში იყო, ხო? მონეტარული პოლიტიკის ხმა ქონდა ივლისში. მაშინ რო გაგვემკაცრებინა, ანუ ერთი თვით ადრე რო დაგვეწყო გამკაცრება, უკეთესი ხომ არ იქნებოდა. ანუ დღევანდელი განმოსახედიდან კი ესე იქნებოდა, მაგრამ იმ მომენტში ჩვენ როცა შევიკრიბეთ, იმ მომენტში ჩვენ განსხვავებული ინფორმაცია ქონდა და სხვა მონაცემები ქონდა, ხო, იმ დროისათვის. იმ დროისათვის ჩვენ რა გქონდა, რომ ერთობლივი მოთხოვნა არის შემცირებული და დაბალი და გვაქვს კურსის გაუფასურება ერთჯერადი ფაქტორის გამო. მაგრამ ეს კურსის გაუფასურება უნდა ყოფილიყო დროებითი და ჩვენ მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის გადაწყვეტილებაში ვთქვით, რომ ჩვენ მოვველით, რომ ეს გაუფასურება არის დროებითი, იმიტომ რომ გაუფასურება არის უფრო მეტი, ვიდრე ამას საგარეო შოკი მიუთითებს და აქედან გამომდინარე კურსი უნდა შემოტრიალდეს. მაგრამ თუ ეს არ მოხდა, ჩვენ ვთქვით, რომ ჩვენ დავიწყებთ მონეტარული პოლიტიკის გამკაცრებას შემდგომ სხდომებზე. გამკაცრება, რა თქმა უნდა, როდესაც საჭიროა ჩვენ ამას ვამკაცრებთ, მაგრამ მონეტარული პოლიტიკის გამკაცრებას, როცა ეს საჭირო არ არის, ამას თავისი ხარჯიც აქვს. აქედან გამომდინარე, ჩვენ სანამ არ დავწუნდებით, რომ მონეტარული პოლიტიკის გამკაცრება არის აუცილებელი, ჩვენ ბუნებრივია ამას არ ვაკეთებთ. ანუ ერთი თვით მეტი, ერთი თვით ნაკლები შეიძლება დიდ არაფერს არ ცვლის. თავარი არის, რომ ჩვენ მომავალში რაც გავაკეთებთ და ჩვენ იმ დროს თქვით, რომ თუ კურსი არ შეიცვალა, ჩვენ დავიწყებთ მონეტარული პოლიტიკის გამკაცრებას. რა თქმა უნდა, იყო სხვადასხვა ფაქტორები, რომლებიც მე რეგავლენა იქონია იმაზე, რომ კურსი არის იქ, სადაც დღეს არის და შესაბამისად ჩვენ სექტემბერში დამატებითი რიგარეშის ხმამაც ჩავატარეთ, რომ მონეტარული პოლიტიკა გაგვემკაცრებინა და გარდა ამისა, ბოლო ცვლილებაც საკმაოდ მნიშვნელოვანი იყო. რა თქმა უნდა, ის ინფორმაცია, რაც დღეს გვაქვს, რო ქონოდა 4 თვის წინ, სხვა გადაწყვეტილებას მივიღებით, მაგრამ სამწუხაროდ ესე არ არის. ისევე როგორც შეიძლება ჩვენ ერთ თვეში რო შევიკრიბებით, ვთქვათ, რომ ეს გამკაცრება ან ზედმეტი იყო, ან არასაკმარისი იყო. ესეც ბუნებრივია, ამიტომაც არის, რომ ჩვენ გვაქვს წელიწადში 8 შეხვედრა და გამკაცრება იქნება თუ შერბილება, ამას ეტაპობრივად ვახორციელებთ, რომ ან არ დაგვაკლდეს, ან ზედმეტი არ მოგვივიდეს. დიდი მადლობა მობრძანებისათვის და ყურადღებისათვის. შემდეგი სხდომა, როგორც აღვნიშნე, იქნება 11 დეკემბერს და ჩვენ დავაკვირდებით მოვლენების განვითარებას ამ პერიოდში და იმ დროს არსებული მონაცემების საფუძველზე მივიღებთ შესაბამის გადაწყვეტილებას. გალობთ.